ცხელი ხაზი გისმენთ. ცხელი ხაზის საშუალებით მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შესაძლებლობა აქვთ საკუთარი პრობლემები და პრეტენზიები ანონიმური გზით პრემიერ-მინისტრის მრჩეველს ბიზნეს ომბუდსმენს მიაწოდონ. მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორში დასაქმებულებს პრობლემებისა და შენიშვნების ხელისუფლებამდე მიტანა ელექტრონულადაც შეუძლიათ. სავალდებულო მხოლოდ ორი მონაცემის დაკონკრეტებაა: საქმიანობის სფერო და პრობლემა. ინფორმაციის წყაროს იდენტიფიცირება ბიზნესმენის სურვილზეა დამოკიდებული. ნებისმიერი საკანონმდებლო რეფორმის ან ნებისმიერი კანონმდებლობის ცვლილების ბაზისად ვიღებთ ბიზნესმენების აზრს და ბიზნესმენების პრობლემას. ამ შემთხვევაში მთავარი არის კომუნიკაცია ბიზნესმენებთან, ანუ რამდენად კარგად ხდება ამ პრობლემური საკითხების ამოღება. მიღებულ ინფორმაციას ბიზნეს ომბუდსმენის ოფისის ანალიტიკური ჯგუფი ამუშავებს. კონკრეტული დარღვევის შემთხვევაში ინფორმაცია მეორე მხარესთან მოწმდება და რეაგირებისთვის პრემიერ-მინისტრსა და ფინანსთა სამინისტროს გადაეცემა. პრობლემები, რომლის შესახებაც პრეტენზია რამდენჯერმე დაფიქსირდა, ფინანსთა სამინისტროს საგადასახადო და საბაჟო პოლიტიკის დეპარტამენტში მუშავდება. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შესაძლოა საგადასახადო კოდექსის ქვენორმატიულ აქტებში შესაბამისი ცვლილებებიც მომზადდეს. ყველაზე მთავარი არის მუდმივი კავშირის ქონა ბიზნესთან, მუდმივი კავშირის ქონა საზოგადოებასთან და მათი საჭიროებების ყოველდღიური გაზიარება. აუცილებელია ძალიან ეფექტური ინსტრუმენტების ქონა იმისთვის, რომ ეს კავშირი კანონმდებელსა თუ აღმასრულებელ ხელისუფლებასა და თვითონ მოქალაქეებს, ამ შემთხვევაში ბიზნესმენებს შორის ეფექტური არსებობდეს. ცხელი ხაზის ამოქმედებას ხელისუფლების მხრიდან მცირე და საშუალო ბიზნესთან კომუნიკაციის დამყარებისკენ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ ამ სექტორის წარმომადგენლები. მათი განმარტებით ყველა პრობლემის გამომწვევი მიზეზი სწორედ ისაა, რომ მსხვილი ბიზნესისგან განსხვავებით მცირე და საშუალო ბიზნეს ხელისუფლებასთან კომუნიკაციის დეფიციტი აქვს. ურთიერთობის დამყარების გარდა ბიზნესმენები ამ პროექტის ერთ-ერთ მთავარ უპირატესობად იმასაც მიიჩნევენ, რომ პრობლემების დაფიქსირება ბიზნესმენს ანონიმურად შეუძლია. არის ხოლმე გარკვეული შიშები, რომ ცუდად გაიგებს მავანი მცირე და საშუალო ბიზნესიდან წამოსულ ინიციატივებს, ან ხომ არ მოყვება ამას გარკვეული სადამსჯელო ქმედებები. ეს პრობლემა მოხსნილია. მცირე მეწარმეებს, საშუალო მეწარმეებს შეუძლია არ დააფიქსიროს თავისი ვინაობა. ახალი საგადასახადო დოკუმენტი 1 იანვრიდან ამოქმედდება. ახალი საგადასახადო დოკუმენტის ამოქმედებისთვის საჭირო ქვენორმატიულ აქტებზე უკვე მუშაობენ. როგორი იქნება და რა აისახება ქვენორმატიულ აქტებში, ეს ნაწილობრივ იმ ინფორმაციაზეცაა დამოკიდებული, რაზეც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები მთავრობას მიაწვდიან.